რისთვის მოხვედი შენ აქ თუ არ ცხოვრობ ხირსეულად ნუ თუ დაცემისთვის მოხვედი ღვთის სახლიდან უფლის შვილი თუ აღზევებისთვის ჭეშმარიტად აღზევებისთვის მოვედით რადგან დაცემული ვერ დაიბადება დედამიწაზე იქიდან გამომდინარე რომ შენ აღზევებით მოდიხარ დედამიწაზე უფლის სახლიდან ეს იმას ნიშნავს რომ შენ უფრო დიდი დიდებისთვის მოდიხარ აქ ის კი არა რომ დაიცე მარშასადამე შენი ჭეშმარიტი მიზანი ის არის რომ იმაზე მეტი გახდე ვიდრე აქ მოსვლამდე იყავი შენი ჭეშმარიტი მიზანი ის არის რომ იმაზე მეტი გახდე ვიდრე გუშინ იყავი და გიმეორებ ვიდრე დედამიწაზე მოსვლამდე იყავი და არ უნდა დაუშვა იმაზე ნაკლები გახდე ვიდრე დედამიწაზე მოსვლამდე იყავი ღმერთს უნდა ეამაყებოდეს შენი ნაბიჯები ღმერთის გულის ხარებაში უნდა იყო და შენი გული გაიხარებს ღმერთის და შენი გული ერთად ხარობს სიყვარულში როცა სიყვარულით მოქმედებ ღმერთის ხმით ხოლო როცა არ გიყვარს შენ კი არ ხარობ შენ იწყებ ჭკნობას წყვეტ სიცოცხლეს ნუ გეშინია იმ ტკივილების რასაც განიცდი უფალს მიმართე და უფალი გაგიყუჩებს მას უფალია ტკივილგამაყუჩებელი ტკივილმომხსნელი ტკივილმხსნელი თავისუფლები შენში ბნელის ნუ გეშინია დაცემის შენ უნდა უფრთხოდე დაცემის შიშს უნდა უფრთხოდე და შიშს უნდა გაურბოდე შიშს უნდა გაურბოდე არა გაქცევით არამედ მშვიდით უფრთხოდე შიშს რომ ვაი ეხლა არ დავეცე ვაი რო დავეცე ვერ ადგები შიშით რადგან ფეხზე დგებიან მამაცნი და არა მშიშარნი შენის კითხვა დასვი რომ არ დაეცე ადგები რომ იმაზე დიდი ვიდრე იყავი გახდები რომ იმაზე მეტი ვიდრე იყავი ეს იმას ნიშნავს ძვირფასო რომ შენი დაცემა შენი ზრდის ბუნებრივი მდგომარეობა და ამას არ უნდა განიცდიდე რატო მოხდა ჩემს თავს ეს რა ვქნა ეხლა ეს და ცრემლები არ უნდა ყარო დაცემა ადგომა შენი ბუნებრივი ზრდის მდგომარეობის ჭეშმარიტი ფუნდამენტია ტკივილი რომელსაც ზრდის პროცესში განიცდი შენი ზრდის ბუნებრივი მდგომარეობა და ნუ განიცდი ტკივილს ეს შენი ბუნებრივი მდგომარეობაა ზრდისას შიში ყველა წინაღობა ყველაფერი ეს დესტრუქცია რასაც გადიხარ შენი ზრდის ბუნებრივი მდგომარეობა ამიტომ არ იღელო ეხლა რისი დრო დაგიდგა სევდის სიხარულის ტკივილის წინაღობის გადალახვის სირთულის თუ უბრალოდ სიცარიელის ნგრევის თუ შენების თუ ნგრევის იმიტომ რომ შენ თუ ყველა ამ ემოციას და მდგომარეობას განიცდი ეს იმას ნიშნავს რომ შენ გრძნობ ჯერ კიდევ ცოცხალი ხარ და სიცოცხლე წინ არის და რომ ის ყველა შენის შეგრძნება ბუნებრივი მდგომარეობაა შენი ზრდის ვაი რომ ვერ ნეტარნი რომლებიც ვერ აგრძნობენ ვერაფერსა რომელნიც არ შობილან და არც იციან რა არის სიცოცხლე რომელნიც არ ყოფილან შთაბერნი უფლისგან რამე თუ ისინი არიან კვლავ სიცარიელე მდუმარება უკუნეთი არაფერი ამიტომ იწმინდ ცრემლი თვალსა შენსა ითმენ ტკივილ შენსა თვისა ბუნებრივსა ითმენ შენი სევდა გულსა რამე თუ სიცოცხლე რასაც განიცდი ჭეშმარიტია ღვთისგან შენში შენ რომ განიცდი გრძნობ და ცოცხალი ხარ და დილით მზეს ხედავ გაიღიმე და თქვი უფალო დიდება შენ და რამე თუ მე დილით მზეს ვხედავ დასვი კითხვა შენში რა აზრი ქონდა იმ ტკივილის განვლას შენ თუ ეხლა ბედნიერი არ ხარ რისთვის გაიარე ის ტკივილი რომ ისევ ტკივილის ფიქრებში იყო ნუ გეშინია ღმერთი არის შენთან მაშინ როცა შენ ყველაზე მეტად ჭირდება თმენა უფრთხოდე იმას რომ თმენის დროს ტკენის დროს არ გახსოვდა უფალი რადგან ყველაზე მეტად მაგ დროს იყო უფალი შენთან სთხოვე უფალს თმინოს შენი ტკივილისა გულისა და ხორცის ჯაბნი უფალს უნდა დაგიმატოს სიცილზე სიცილი ხოლო ტკივილზე შვება და ეს რომ მან ქნას ის შენ უნდა გყავდეს ყოველთვის შენში ფიქრში ლოცვაში გახსენებაში ყველგან უნდა გყავდეს უფალი როგორც შენი ხელები და გაქვს ყველგან ფეხები და გაქვს ყველგან თვალები და გაქვს ყველგან თმები თავი უფალი შენი ნაწილია და ყველგან უნდა ატარებდე გულში ფიქრში ლოცვაში ამიტომ როცა გტკივა ნუ ფიქრობ ტკივილზე იფიქრე ღმერთზე ღმერთია შენი ტკივილის ჭეშმარიტი მალამო როცა გიხარია ნუ ფიქრობ უბრალოდ სიხარულზე იფიქრე ღმერთზე და გიმატებ სიხარულს და მატლს ღმერთზე იფიქრე გულში რადგან ღმერთია შენს გულში ღმერთია შენი უკუნეთში მნათობის შუქი ჩირაღდანი რომელიც გინათებს გზას შვებისკენ და სახლისკენ ჩვენ დიდი ხანია სახლში გველოდებიან დიდი ხანია სახლიდან ვენატრებით დიდი ხანია წამოვედით
სახლიდან. საუკუნეები გავიდა მას შემდეგ, 100,000 წლები გავიდა მას შემდეგ, რაც სახლში არ ყოფილვართ, რაც სახლში არ ყოფილხართ. შენ გენატრება მამა, გენატრება სახლი, გენატრება შენი ოჯახი ზემოთ და ეს დაგავიწყდა. მაგრამ შენი სული გამუდმებით ამ ნატრში ცხოვრობს. გენატრება შენი შვილი, როდესაც რამდენიმე დღით არ გინახავს? გენატრება შენი ძვირფასი ადამიანი, რომელიც რამდენიმე დღით არ გინახავს? მოგენატრება თუ არა შენი შვილი, შენი ძვირფასი ადამიანი, საუკუნეები რომ ნანახი არ ყავდეს? შენი ჭეშმარიტი სახლი, სადაც შენი ჭეშმარიტი ჰაერია, შენი ჭეშმარიტი საკვებია, აღარც კი გახსოვს. სახლი როგორი იყო? მოხვედი დედამიწაზე და ტრიალებ წრეზე, ვერ მიდიხარ სახლში. და შენ იმაზე ნერვიულობ, ხვალ რა 60 ჩაიცვა და ბოლო მოდელის ტელეფონი რატომ არ გაქვს? იმაზე ნერვიულობ, ძვირადღირებული ავტომობილი რატომ არ ყავს? რაზე ნერვიულობ და რა გენატრება ჭეშმარიტად? 1000 წლეულებია სახლში არ ყოფილხარ და მთელი არსით გენატრება შენი სახლი, შენი ოჯახი, მამა. გენატრება, რადგან იქ არის შენი სახლი, იქ სუნთქავ ისე როგორც არსად არასდროს, იქ ცოცხლობ ისე როგორც არასდროს, იქ ცხოვრობ ისე როგორც არასდროს, რადგან იქ არის შენი ჭეშმარიტი სახლი. ღმერთთან სახლში, ყველანი ღმერთთან სახლში, ყველანი ღმერთთან სახლში. როგორ უნდა წავიდეთ სახლში? მხოლოდ ერთით. ქრისტე ღმერთო მეფდი ჩემში, ქრისტე ღმერთო მეფდი ჩემში. ამინ, ამინ, ამინ.